for ავთანდელ გოლაბიონი გურია TV-ს. მედია პარტნიორობის პროგრამის მონაწილეებმა GMPP პროგრამის მრავალწლიანი მუშაობა შეაჯამეს. მედია პარტნიორობის პროგრამის ფარგლებში ამერიკის საელჩოს მხარდაჭერითა და აირექსის ორგანიზებით, ათობით ტელევიზიის, რადიოსა და ონლაინ მედიის წარმომადგენელთა გაცვლითი ვიზიტები გაიმართა. ქართველი ჟურნალისტები პარტნიორ მედია ორგანიზაციებში ცოდნასა და ახალ გამოცდილებას იძენდნენ. ამერიკის ელჩის კელი დეგნანის შეხვედრაში მონაწილეობა კი ქართული დამოუკიდებელი მედიისადმი მხარდაჭერის ერთგვარი გამოვლინებაა. We're here today to ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა, სადაც ჟურნალისტებს, მედია წარმომადგენლებს მიეწოდება ტექნიკური ცოდნა, ასევე რეპორტინგის მიმართულებით და ვთქვათ ახალი გზები და საშუალებები იმისათვის, თუ როგორ მოიპოვონ ინფორმაცია, როგორ აწარმოონ მისი გადაცემა, გაშუქება და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ამ პროგრამის მეშვეობით ქართველი ჟურნალისტები და მედია წარმომადგენლები უკავშირდებიან თავიანთ ამერიკელ კოლეგებს, ეს პროგრამა აკავშირებს მათ და ჩვენ როგორც მოვისმინეთ პრეზენტაციებიდან, იყო ძალიან ნაყოფიერი ვიზიტები ამერიკის სხვადასხვა ქალაქებში, თუ შტატებში, ბოსტონში, ნიუ-მექსიკოში, ოჰაიოში და ასე შემდეგ და როგორც თავად აღნიშნეს, ეს ძალიან წარმატებული პარტნიორობა იყო. რეგიონული მედია ასრულებს ძალიან მნიშვნელოვან როლს, განსაკუთრებით იმით, რომ ისინი ყოველთვის საუბრობენ ისეთ თემებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი მოსახლეობისთვის, მაშინ როდესაც არის ასეთი შეზღუდული დომა სწორ დაბალანსებულ ინფორმაციაზე. მე ხშირად მაოცებს ხოლმე ის მაღალი სტანდარტი, რაც აქვს რეგიონალური მედიის ჟურნალისტებს. ამ პროგრამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მხარე ასევე არის, ასე ვთქვათ, ნეტვორკინგი, ქსელის ჩამოყალიბება ჟურნალისტებს შორის და ძალიან ხარია, რომ წარმატებით ხორციელდება. დღეს კიდევ ერთხელ აღვნიშნეთ ის წარმატება, რაც ამ პროგრამის მეშვეობით მიიღწია. ზნები არის ქართული და ამერიკული მედია ორგანიზაციების ერთმანეთთან დაკავშირება, პროფესიული კავშირების დამყარება და შენარჩუნება, ასევე გამოცდილების გაზიარება და მედიის გაძლიერება სხვადასხვა გზით. დღეს შევიკრიბეთ იმისათვის, რომ წარმოადგინოთ ჩვენი ბოლო 3 წლის საქმიანობა ის შეტეკები. ბოლო 3 წლის განმავლობაში ჩვენი პროგრამა უშუალოდ თანამშრომლობდა ონლაინ რეგიონულ მედიასთან. ორი მხრივი ვიზიტების სარგებლობასა და მედიის მხარდაჭერაზე შეხვედრის ყველა მონაწილე საუბრობდა. შემაჯამებელ ღონისძიებაზე ბოლო დამამთავრებელი პროექტების პრეზენტაციები გაიმართა. ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი პროგრამა იყო ჩვენთვის. ჩვენ ვიყავით ვიზიტით ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე ქედან ჩამოვიდნენ პროფესიონალები და ჩვენთვის საინტერესო ყველა საკითხზე მივიღეთ ამ მოწურავ ინფორმაციას. მოხარული ვარ და ვარ ამაყი, რომ მე გატივი არის GMPP-ის პროგრამის მონაწილე და მინდა მადლობა უთხრა იმ ადამიანებს, რომლებმაც შესაძლებლობა მოგცა მეგატივს განევითარებინა თავისი საქმიანობა, გამხდარიყო უფრო მდგრადი და წარმატებული. შეხვედრა მონაწილეთა დაჯილდოებით დასრულდა. მედია პარტნიორობის პროგრამის მონაწილეებს სერტიფიკატები პროგრამების მენეჯერმა ნინა ჯავახიშვილმა და ამერიკის ელჩმა საქართველოში კელი დეგნანმა გადასცეს.